Շվեյցարիული օրգանիզացիա Helvetes da Energoefektorobis Centri Sakartvelo ertobliwat akhortsieleben sapilote proekts energiis alternativul tsqaroebze gadasla shemosavlebisa da dasakmebisatvis, romelits miznad isakhavs kheli sheuqqos mtsvane ekonomikis ganvitarebas Sakartveloshi, Somkhetsa da Azerbaijanshi. Rekonomis programis pardlebshi samshenablo college konstruktors 5.52 kilovatis simzlavris kseltan miertebuli mzis fotoelektruli sistema gadaitsa, rats donori organizatsiebisa da Dargis expertebis chartulobit shemushavebuli mzis panelis memontajeta momzadeba gadamzadebis moklevadiani programis danergvas sheuqobs khels. Ჩვენ წარმოვადგენთ არასამთავრობო ორგანიზაციასთან ერთად, რომელიც თანამშრომლობს სამშენებლო კოლეჯ კონსტრუქტორთან, ეკონომიკის პროგრამის ფარგლებში, რომელიც დაფინანსებული არის შვედეთის საერთაშორისო განვითარების სააგენტოს მიერ, გადაეცა ქსელთან მიერთებული მზის ფოტოელექტრული სისტემა. დღეს ჩვენ გავმართეთ საინფორმაციო შეხვედრა მასწავლებლებთან, სტუდენტებთან და ასევე მედიის წარმოადგენლებთან. შეხვედრის მიზანი იყო აი ამ სისტემის გადაცემასთან ერთად დავეხმაროთ სამომავლოდ კოლეჯმა დაანერგოს მზის ტექნოლოგიების მემონტაჟებისთვის სპეციალური პროგრამა. ეს რა თქმა უნდა თავის მხრივ ასევე ხელშეუწყობს რეგიონში დასაქმებას ამ მიმართულებით, არა მარტო მამაკაცების ასე თქვა, და განსაკუთრებით ქალებიც დავაინტერესოთ და ჩავთოთ ამ სფეროში და განსაკუთრებით ახალგაზრდები და 30 წლამდე. Კონსტრუქტორში გამართულ საინფორმაციო შეხვედრაზე პროექტის ხელმძღვანელებმა მზის ფოტოელექტრული სისტემის დადებით მხარეებზე ისაუბრეს, როგორც ელექტროენერგიის დაზოგვის, ასევე ეკოლოგიური თვალსაზრისით. Ეს არის სადემონსტრაციო მიზნებისთვის, სტუდენტებისთვის, რომლებიც გადაწყვეტენ, რომ შეისწავლონ პროფესია მზის ფოტოელექტრული სისტემის მემონტაჟები. Და ეს დაეხმარებათ მათ პრაქტიკულ მეცადინეობებში. თვითონ ეს 5 კილოვატის სიმძლავრი სისტემა დაახლოებით გამოიმუშავებს წელიწადში 7000 კილოვატ-საათ ელექტროენერგიას. Მე არ ვიცი რამდენია ზესტაფონში ტარიფი, აი ეს რომ გადავამრავლოთ ტარიფზე, ანუ ავიღოთ 0-2 ან რაღაც, არ ვიცი ნამდვილად, მაშინ გადავიყვანთ ლარებში ამ ყველაფერს, ეს იქნება დაზოგვა. Dazogua, ეს ფულად სახსრების დაზოგვა, მაგრამ მნიშვნელოვანია ასევე ეკოლოგიური მდგომარეობა და თუ შევამცირებთ ელექტროენერგიის გამომიმუშავებთ სუფთა ენერგიას, ეს ნიშნავს, რომ ნახშირორჟანგის ემისიები შემცირდება ატმოსფეროში. Თუ ავიღეთ 7000 კილოვატ-საათი ელექტროენერგია, სადღაცა 0-1-ზე უნდა გავამრავლოთ, ეს არის ქსელის კოეფიციენტი ჩვენთან და მივიღებთ მაგდენ კილოგრამ CO2-ის დაზოგვას. Მწვანე ეკონომიკაზე გადასვლა შესაბამისი უნარების მქონე მუშახელს მოითხოვს. ენერგოეფექტურობის სტიმულირება კი ქვეყანაში დასაქმებულთა რაოდენობას გაზრდის. კონსტრუქტორის წარმომადგენელი კონკრეტული საგანმანათლებლო პროგრამის დანერგვის მნიშვნელობაზე საუბრობს. Ჩვენი ძირითადი ფუნქცია არის შრომის ბაზრისთვის მომზადებული კადრების მიწოდება, განსაკუთრებით სამშენებლო მიმართულებით. დღეს კონსტრუქტორს გადმოეცა ქსელთან მიერთებული მზის ფოტოელექტრული სისტემა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის, ისევე როგორც საკუთარი მოხმარებისთვის. კონსტრუქტორი გეგმავს ახალი პროგრამების შემუშავებას, რომელიც იქნება ამ სისტემების მემონტაჟე. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამ მიმართულებით კადრების მომზადებას, რადგან დასავლეთ საქართველოს ბაზარზე ფაქტიურად არ ხდება ამ კადრების მომზადება. ჯერ მხოლოდ პირადი მოხმარებისთვის მოხდება ამ ელექტროენერგიის დაზოგვა და კონსტრუქტორი დაზოგავს ელექტროენერგიაში გადახდილ თანხას. Programa ეკონომის სამუშაო ადგილების ზრდასა და ეკონომიკური მდგომარეობის გაუმჯობესებაზეა ორიენტირებული. Ახალგაზრდები მზაობას გამოთქვამენ ენერგოეფექტურობის მოწყობილობების მონტაჟში შეისწავლონ, რაც ამ სფეროში კვალიფიციური კადრების რაოდენობას გაზრდის. Პირველად გავიგე ამ ყველაფრის შესახებ და ძალიან უცხო და საინტერესო იყო ეს ყველაფერი ჩემთვის და მით უმეტეს ის ფაქტი მისია უნდა ძალიან, რომ ჩვენს კოლეჯს ექნება შესაძლებლობა, რომ ეს ყველაფერი შეისწავლონ ბავშვებმა, მოსწავლეებმა, ახალგაზრდებმა, ასევე ჩვენთანაც დამონტაჟდა ეს მზის პანელი და ანუ ძალიან დიდი ინტერესი გამიჩნდა ამ საქმის მიმართ, იმიტომ რომ იყო ჩემთვის უცხო და ვფიქრობ, თუ კი განხორციელდება კოლეჯში მსგავსი პროგრამა, ანუ ძალიან დიდი სურვილი მექნება
იმის რომ ვისავლო. პირველ რიგში მინდა ის აღვნიშნო რომ ეს ყველაფერი ეკოლოგიური კუთხითაც ძალიან წაადგება ჩვენს ქვეყანას, რადგან მოგეხსენებათ, ბევრი ეკოლოგიური საფრთხის წინაშე ვართ. პირადად ჩემთვის, რადგან გოგონა ვარ, ძალიან საინტერესო იყო მიუხედავად იმისა, რომ სამწუხაროდ არსებობს საზოგადოებაში სტერეოტიპები, რომ აი გოგონას არ შეუძლია თუნდაც მონტაჟის სწავლა. მიუხედავად იმისა, რომ კონსტრუქტორში კომპიუტერულ ქსელებზე და სისტემებზე ვსწავლობ, ჩემთვისაც საკმაოდ დაინტერესება გამოიწვია ამ ფაქტმა და ვფიქრობ, რომ მეც ჩავერთვები როგორც მოვახერხებ ამ ღონისძიებებში. Საპილოტო პროექტის ენერგიის ალტერნატიულ წყაროებზე გადასვლა შემოსავლებისა და დასაქმებისათვის ფარგლებში განხორციელებული საგანმანათლებლო პრაქტიკული აქტივობები ენერგოეფექტურობის სფეროში პროფესიონალი კადრების დეფიციტს აღმოფხვრის.